ზია რა მოხდა? ზია რა მოხდა? რა მოხდა? გაშივდა. აი ეს ის უკვე ამივიდეს. რა მოხდა? რა ფერი გაიბიჭია მაგ? ემენის გულისთვის შეიძლება. აი ვინგა ვინგა? ვლადიმერ, დე პაის რეფერენსი ხო და აპარატი წაკე. რატო გეხვეწები მელას არ წახებული დიდია. რა არა მეშედის დამიკეთო დამენახე რა ვიკითხავ რა ხდება დამიკეთა გამიხარა ჩიქინეს რა საქმეა ყველა ბიჭო ნელა ამერიკაი ბიჭია მანდ რაღაცას გეთქვი ერთი წუთი დაგიმინდა იცოდე რომ გული ტალანტოფია და ოპერაცია გაკეთებული ორი თვია ოპერაცია გაკეთებული ხო რომ უთხრეს იმიტომ ოპერაცია გეკეთა მაი ავადი ყო ახლა გამოუშვან არ მოუდიეს რამე მამაკა რის გამო დააკავეთ არ გვეტყვით? რაღაც ბრალდება ხო აქ და გითხარით, ხო? რაღაც საერთოდ მოკდება ახლა აგიც, იგიც მოკდება და იმოკდება კარი ყველა. სირცხვილი რა, ხო? ფერია, ფერია გამიგონია და არც მინახავს. აა ასე მასვალე, ხო? გითხარი რომ არ შეიძლება და დავა სავშია მაინც. საზღორე ხომ არ ვთქვა? გამოხეთ ადაკავებული. მანა შეიძლება. ამასაც ხარ. ნიმ გამოვტაცეთ, ეხლაც შეტევა აქვს სტენოკარდიული. სტენოკარდიული შეტევა აქვს და რა დაშავა ასეთ მაშავება? 40 ლარიანი ჯარების გულითო სკაცი დააღავეს. ომისვენ სამართალი არა თქვენთან. 4 საათია. დაი ჩვენა ნახება მოყოლა ჩვენა. ადგინა იუგენ. ადგინა დაუნდა ჩვენ ოჯახთან დინებულო. ადგინა. რა გახვაცა ფრენს და სკაცი გომიტანი და დაიხლა. გამოუშვებენ? ბატონო კორნელი, ეხლა რა იქმობდანით? სანამ არ დაგირეკათ, მის მადამ რატო არ მოხვედით? საფორე შემოგაკეთე. აი, გადაგიდე თამაში. საგადამები, საგადამები. რა, რაქცევა გაქვს? რაქცევა გაქვს? დეპუტატს უღებთ იმას და კიდე ჩემს ძეს. რა გადასაღები, თუ რამე გაინტერესებს მოგზანდი გაქცემ პასუხი. რა არის, ხალხის თავში მოგწონს თუ რა არის? აი, რა ახლა დეპუტატს არ უნდა გადაუღოთ? არ მჭირდება ეს, არ არის რა გადასაღები სიტუაცია. ხო, და ამიტომ რა ეს კორნელი. აა, რა უნდა გავაკეთოთ? ჰა? რა? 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 თავარი ეგია მაგაზე რატო დამჯულარ ნინა მაგაზე საათში გადაგიყოთ კალე